მე ვარ რეზი ფაროლავა, ჩემი სტარტაპი არეალი. არეალი არის მუზეუმების აუდიო გიდის marketplace პლატფორმა. მუზეუმებს შეუძლიათ უკვე 25 წუთში შექმნან აუდიო გიდის კონტენტი პლატფორმის მეშვეობით და ის უკვე ჩვენი აპლიკაციის მეშვეობით გაყიდოთ. ჩვენ უმარტივებთ მათ იმ პროცესს, რომელიც ყო დაკავშირებული აუდიო გიდების აპარატულ მოწყობილობის ჩამოტანასთან, ინსტალაციასთან და ასე შემდგომ, რომელიც ძალიან დიდი ხანი იწელებოდა. დაახლოებით 2-3 თვე და ჩვენ ეს დრო შევანიშნოთ 25 წუთამდე და მივეცით ისეთ პლატფორმას, საიდანაც მათ ნაკლები დანახარჯებით შეუძლიათ იგივე სერვისი გაიგოთ. ჩვენი გუნდი მუშაობდა მუზეუმში და როდესაც გადავაწყვეთ ამ პრობლემას, როდესაც ჩვენ გაქონდა ურთიერთობა აუდიო გიდის წარმოებულ კომპანიებთან, დავინახეთ, რამდენად დიდი დრო ჭირდებოდა კონკრეტული სერვისის შექმნას მუზეუმში. ჩვენი ყველაზე დიდი ინტრიგა ის იყო, რომ ეს ხრელი აღმოგვეპყრა ბაზრიდან. მიზანი ის არის, რომ ამ პროდუქტის მეშვეობით მათ ჰქონდეთ ერთი გამარტივებულად სერვისი მიწოდება, რომელიც დაუძღვას მათ ხარჯებს და დროს და ამის შემდგომ უკვე მათ შეიძლებათ, რომ ზუსტად მათ მიზნობრივ აუდიტორიებზე შეესთავაზონ თავიანთ სერვისები ზუსტად.